2010 წელს ერთ ინტერვიუში მითხრამს მე ვარ ანდრო დადიანი, რადგან არ შემიძლია ვიყო მე მინდა. ეხა 2021 წელია და დღესაც ასე დავიწყებდი საკუთარ თავზე ლაპარაკს, რადგან მიხვით ვარ თქვენს წინ და არ შემიძლია ამის გარეშე ვიყო და ეს ჩემი პროვოკაციული იმიჯის ნაწილი კი არაა, გარდაუვალი აუცილებლობით ნაკარნახევი გამომეტყველებაა. ჩემი ორიენტაცია, ჩემი ჩაგვრის ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტია მთელი ცხოვრება გარემოსთვის და დროთა განმავლობაში დაგროვდა საკითხები, რომელზეც საუბარი მინდოდა და ღიად ვერ ლაპარაკობდი. ამიტომაც ჩემი თვითცენზურის ნაწილი გახდა ნიღაბი და ახლა ანდრო დადიანის სახე მხოლოდ მისი დამოკიდებულებები შეიძლება იყოს გარემოს მიმართ. სამწუხაროდ ჩვენს ირგვლივ ყველა დისკუსია, რომელიც ადამიანის უფლებებს ეხება, ადამიანის გათავისუფლებას ემსახურება, ადამიანურ საჭიროებად კი არა, ლიბერალურ, დასალურ და ზოგადად იმპორტირებულ პროდუქტად სახდება. მე ეს ბუნებრივად იწვევს ღირებულებათა თავისთავად გაუფასურებას და დისტანცირებას საზოგადოებისას და შიშს, რაც ბუნებრივი დამოკიდებულება შეიძლება იყოს უცხოს მიმართ. ჩემ დაუნებურად მომეწება უცხოს და სექსუალური მოქალაქის სტატუსი, რომელიც ჩვეულებრივი ცხოვრების უფლებას მართმევს და ჩემი პოლიტიზირებული ცხოვრების ყურებისას ყველას გადაავიწყდა, რომ ადამიანი ვარ და არა პოლიტიკური დაპირისპირების ველიანს იარაღი. ასეთად ნორმალიზებულ ყოფაში თითქმის აღარავის აქვს ძალა, რომ თელიდან ინდივიდთან მივიდეს და გაიცნოს და გაუგოს და სწორედ ეს ვერ გაგება, არ გაგება თუ მოუცლელობა არის და ადამიანის გაცნობის უსურვილობა არის მთავარი პრობლემა ჩვენი გარემოსი და ჩვენი დანაწევრების. ფიქრობ, რომ პოლიტიკურ იდეოლოგიებს ფინანსურად და პოლიტიკურად მოტივირებული წინამძღოლების გარდა უამრავი გულწრფელი მიმდევარი ყავს და ამიტომაც ძლიერდებიან ისინი და აი დაუშვათ ქართული მარშის მე-5-ე რიგში, რომ გულწრფელი ადამიანი დგას, არ მგონია, რომ მათზე პუტინის მონების და კრემლის აგენტების ძახება სწორი იყოს. ეს ჩვენ შორის უფრო ზრდის განხეთქილების უფსკრულს და უფრო და უფრო გვაშორებს ერთმანეთს. პოლიტიკის და პოლიციის ენისგან განსხვავებით ხელოვნების ენაა ის მგრძნობიარე ენა, რომელსაც შეუძლია ადამიანამდე დაიყვანოს მასებისთვის მასების სამართავად დაწერილი ტრაქტატები და თანაგრძნობა გაუჩინოს ადამიანს ადამიანის მიმართ ერთი მეორესთან მიიყვანოს. თუ კი ხელოვნება მხოლოდ სარკესავით აირეკლავს რეალობას და არავინ შექმნის ახალი ცხოვრების იდეას და ტიპს, ვინ გადაწევს მაშინ თავისუფლების საზღვრებს იმის იქეთ, სადაც ახლა ახ
პოლიტიკოსები ამას ვერ გააკეთებენ, იმიტომ რომ პოლიტიკოსები ძალაუფლებას იმყარებენ, რომ მეორე თანაცხოვრებაში დაგვეხმარონ. და თუ კი ახალი იდეები და მისთვის ბრძოლის საჭიროება არ იქნება, მაშინ აღარც პოლიტიკა და აღარც მედია თავისი ფუნქციით და მნიშვნელობით აღარ არის საჭირო და აზრს კარგავს. კონჩემა მეგობრებმა არ გაიგონ. ვაიმე ჩემმა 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 მეგობრებმა არ გაიგონ. ვაიმე ღმერთო გეხვეწები, ვაიმე ღმერთო არსად აქცე შენი დიდი კალთით დამიცავი და შენი სექსუალური დიდი ხელებით. ჩემმა მეგობრებმა რო გაიგო, როგორ მშურს მე მათი ყველა წარმატება. ღმერთო დამიცავი, ღმერთო დამიცავი, ღმერთო დამიცავი ჩემნაირ მეგობრებისგან. ღმერთო დამიცავი, ღმერთო დამიცავი, ღმერთო დამიცავი ჩემნაირ პროჭებისგან. ღმერთო დამიცავი, ღმერთო დამიცავი, ღმერთო დამიცავი ჩემნაირ ჩატლახებისგან. ღმერთო დამიცავი, ღმერთო დამიცავი, ღმერთო დამიცავი. ფიქრობ რომ ასე ტოტალურად ანგაჟირებულ გარემოში გულწრფელი შორისდებულების ამოვსება ახლა შეცდომაა. იმიტომ რომ ეს დიდწილად ნაკარნახევია პროპაგანდით და არა შინაგანი აუცილებლობით. ახლა ემოციური გულწრფელობის დრო კი არა, რაციონალური კრიტიკული ხშირად დაუნდობელი დისკურსების წარმოების დროა ჩემი აზრით და საკუთარ სიმაღლეზე და საკუთარ გემოვნებაზე ამაღლების დრო. თუ გვინდა რომ ხელოვნებას დაუბრუნოთ საკუთარი როლი და თუ გვინდა რომ აწმყოს და წარსულს ჩახუტებულები აღარ ვიყოთ კიდევ დიდი ხნით. ხო, აქვე დავამატები იმასაც, რომ შორს ვარ იმას რისგან, რომ ხელოვნებამ ადამიანი უნდა აღზარდოს, რომ ხელოვანი ხვთით ხელდასმული არსება პირიქით. პირიქითაც მგონია საყოველთაოდ და დაზიანებული მორალიდან ადამიანის გამოყვანის და რაციონალური პირადი აზრის გამოქანდაკების საშუალებად მეჩვენება სახელოვნებო პროცესი და საზოგადოებას უნდა დავეხმაროთ ხელოვანები, რომ გადაიაზრონ საკუთარი მოქალაქეების კულტურულად სხვად მონათლა და დავარწმუნოთ, რომ ყველამ ერთმანეთი ჩავრთოს სახელმწიფო სრულუფლებიან მრეწველებად და ჩვენი ფიზიკური ინტელექტუალური რესურსი საერთო კეთილდღეობის შენებას მოვახმაროთ. რევოლუციური მგონია ახლა
ეხლა აკრძალული სიტყვა ეს სიტყვა ჩვენში და სწორედ აი ეგ აი ამ ძალის მატარებლად მეჩვენება ხელოვნება დიახ რევოლუციურია ხელოვნების როლი ჩვენ არ უნდა დაველოდოთ მოქმედ სისტემას, რომ აი მეტაფორულად შინ დაგვაბრუნებს და კუთვნილ ძალაუფლებას დაგვიბრუნებს. თანასწორუფლებიანობა და საკუთარი ფუნქციის შესრულება საზოგადოებისგან მოცემული ჰუმანიტარული დახმარება კი არ არის ჩვენი უფლებამოვალეობა. და ჩემთვის ხელოვნება ფაშისტური კულტურის შემქმნელი ცენტრების მორყევის საშუალებაა, როგორც უკვე ვთქვი, საკუთარი აზრის დაფიქსირების შესაძლებლობა. საკუთარი საქმიანობით მინდა შემოვიკრიბო ადამიანები, რომლებსაც სხვადასხვა ტიპის ჩაგვრები გვაერთიანებს და გამაერთიანებელი აქ მინდა იყოს მიზანი, რომელიც გულისხმობს ერთმანეთზე განსხვავებულობის ნიშნით ჩაგვრის დასრულებას, ერთმანეთის მიღებას, მოსმენას, რაც სოლიდარობიდან, გაზიარებიდან და თანაგრძნობიდან დამოიზარდა.